დღეს ვისაუბრებ ბევრისთვის საინტერესო თემაზე, როგორ ჩავდგეთ სასურველ ფორმაში, როგორ ვიცხოვროთ ჯანსაღი ცხოვრების წესით. ამ თემებზე სალაპარაკოთ ჩვენ მოვიწვიეთ ადამიანები, რომლებიც გამოიჩინეს ძალიან დიდი ნებისყოფა და მოახერხეს არასასურველი წონის დაკლება. და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, მოახერხეს ამ წონის შენარჩუნება. დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან ნათია, ცხადაია, იურისტი, ბაია, კვიციანი, Dalood's ბრენდმენეჯერი. გოგოებო, მოგესალმებით. ესე იგი, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრე ამ თემაზე. მე და ირინას ანალოგიური პრობლემები გვქონდა ბავშვობაში. ჩვენ ისე ვერ ვიაქტიურებთ, მაგრამ ჩვენ გამოცდილი გვაქვს ეს ყველაფერი და გვაინტერესებს პირველ რიგში რამ გიბიძგათ, რომ დაიწყოთ ცხოვრების ჯანსაღი ცხოვრების წესი. რა იყო მოტივატორი? ჭარბიწონაში. მამისად, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ეს მოხდა ბავშვობაში, ასე ვთქვა, თინეიჯერობას რომ ეძახით და ალბათ ეს უფრო რთული იყო, იმიტომ რომ როდესაც მოზარდი ხარ, იქ ბევრი ცვლილებები არის ხასიათში, ჰორმონალური, მოკლედ ყველაფერი ერთმანეთს ერთვის და უფრო გიჭირს საკუთარი თავის ხელში აყვანა. უკაცრავად გაწყვეტე ბაია. იყო ის მომენტი, რომ გერიდებოდა თანაკლასელებთან, ან გული გწყდებოდა, რომ გამختარი, ან დაქცინეს ბავშვები. აი რამე ესეთი ფაქტორი იყო. ძალიან შემთხვევით მოხდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მთელი ბავშვობა ვიყავი, ძალიან უჭმელი ბავშვი და სულ მესმოდა ჭამე. ამიტომ ვისაც ყველას გქონია ალბათ ხო ეს ბავშვობაში და მე უბრალოდ საზღვარგარეთ წავედი, დავანებე თავი ფიზიკურ აქტივობას, სულ ცეკვავდი და იქ უბრალოდ მე არ ვიცოდი რომ მეკვება უნდა მეკონტროლებინა. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენთან მაშინ არ იყო ესეთი ხელმისაწვდომი, არც ამ ტკბილეული ვთქვა, ფუთუშეული და ნუ ეს მაღაზიები, ხა ორი კაფე იყო ალბათ და სამი რესტორანი. არა, ორი კაფეც არ იყო. ხო, ნუ და შესაბამისად იქ უფრო მეტი არჩევანი იყო და როგორც ბავშვი ისე ვაგემოვნებდი უბრალოდ. როდესაც ჩამოვედი, მე საერთოდ ვერ მივხვდი, პრობლემაც ამაში იყო, რომ ჩამოვედი დედაჩემის რეაქციით, მივხვდი რომ თურმე ძალიან მოვიმატე და მოვიმატე 35 კილო ეს. დედაჩემსაც ანალოგიური რეაქცია ჰქონდა ერთხელ ადამიანს. ხო, ეს უცხოეთმა ძალიან ბევრს გვიქნა ეგ. და შესაბამისად მე სხვების რეაქციებით მივხვდი რომ რაღაცა პრობლემა მაქვს კი არ ხო ეს მართლა ესე იყო ხა რომ მე თვითონ ეხა რაღაც ბავშვი ვიყავი ვერ აღვიქვავდი და უბრალოდ დედაჩემს რომ უნდოდა რომ გამختარიყავი მაგიტომ მივყვებოდი მეც რომ მეუბნებოდნენ ბავშვობაში გეყო ჭამო საერთოდ ვერ ხვდებოდი რაში იყო საქმე იმიტომ მე მგონი რომ მშვენიერ ბავშვი ვიყავი ანუ არ ფიქრობ ამაზე და ვერც აცნობიერებ სავარაუდოდ ამიტომ ვთვლი რომ აი ბავშვობის ასაკიდანვე უნდა იწყებოდეს აი ეს დაბალი ცნობიერების ნაკლები ინფორმირებულობის ბრალიც არის იმიტომ რომ აი პატარაობიდან ბავშვს როგორც ახლა ზრდილობას ასწავლი ხო როგორც ჰიგიენას ასწავლი ისე უნდა ასწავლო თქვა სწორი კვება. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მე სტრესი აღარ მოგიწევს. ძალიან ეს ზუსტად გვეყოლება ჩვენ დიეტოლოგი მოგვიანებით შემდეგ ბლოგში და ზუსტად გვასწავლის როგორ უნდა კომპლექსურად უნდა ხდებოდეს ბაღიდან, სკოლიდან მშობლად. აი ნათიასთან ვკითხვა, ნათია, შენ როგორი ბავშვი იყავი და რა ეტაპზე შეგექმნა წონასთან პრობლემა და როგორ გაუმკლავდი? მოგესალმებით. მე ვიყავი ძალიან გამხდარი ბავშვი, მთელი მოზარდობა, სტუდენტობა, არასოდეს მქონია წონის პრობლემა, ძალიან თამამად მივირთმევდი ტკბილეულს. ნათიას ვიცნობთ სპორტ დარბაზიდან. ეს ძალიან დიდი ხანია და ვფიქრობ, როდის ქონდა წონის პრობლემა მე არ ცხოვრებაში, ესე თუმცა გამომიცდია რას ნიშნავს ეს შეგრძნება, როდესაც ამბობ რომ წონა ხდება პრობლემა. ეს ჩემი ცხოვრების უფრო რაღაც პირად ნაწილს უკავშირდება, როდესაც ცოტა სტრესული გარემო იყო ჩემს ცხოვრებაში და გადავედი ტკბილეულის ძალიან დიდი რაოდენობით მირთმევაში და იმდენად არ მქონდა ეს გამომუშავებული თქვენი თქმის არ იყოს რომ ყველა მიცნობდა გამხდარ ნათიას რომ არც არავის უთქვამს რომ მოდი ერთ ფილა შოკოლადს მეორე ფილა შოკოლადს ნუ დააყოლებ. ამიტომ ესე ძალიან თამამად თან ჩვენ გვათამამებს იცი რა მაინც ლამაზი ხარ მაინც კარგად გამოიყურები ეს არის ყველაზე საშინელი ეს დედაჩემი იყო ამის უსტაბაში ეს სულ მეუბნებოდა რომ რა უშავს ყველაზე კარგი
კარგი ხარ, ალბათ კანში ვეღარ ვეტეოდი და ბებია თუ გეტყვის კომპლიმენტს, რომ კარგად გამოიყურები, მანდ უნდა მიხვდე, რომ ცუდად აღშენის საქმე. ოჯახის წევრის, აი ხა დედაჩემმა მაგალითად ყველაფერი გადადო და აი დიეტოლოგი, თან მაშინ ძალიან რთული იყო, ესე ვთქვათ, ენდოკრინოლოგი. ეს რომელი წლებია დაახლოებით? ნუ 96-17, ნუ რაღაც, ხო, წარსულში. ხო, ნუ მოკლედ. შეიძლება ცოტა უფრო გვიან. ხო. და აქედან გამომდინარე დედაჩემმა მოახერხა ის რომ თვითონაც აკეთა, იმიტომ რომ მე უნდა ვახსენო ეს ქალბატონი ასმათი კერვალიშვილი, იმიტომ რომ ეს არის გენიოსი მართლა, იმიტომ რომ ისე იცის თვისებები, ყველანაირი საკვების და ისე გიგეგმავს ამ კურსს, ხო და რაციონს, რომ ნუ მე ნივთიერებათაც ვლა, ხო, მაშინ გარდატეხის ასაკსეს არ თავს თან და ნებისმიერ მიგვარა, ხო, ანუ და ნუ მერე დავიწყე კლება რაც მაგალბატონთან როგორ ინარჩუნებთ ამ? აი რაც უფრო რთულია, არ გვითქვამთ რომ გახთომა ერთი არის და შენარჩუნება ცალკე თემა. სწორად უნდა გახდე. ზოგადად შენარჩუნება უკვე უნდა გამოიმუშაო ცხოვრების წესად, იმიტომ რომ გარკვეული ასაკიდან ყველას უჩნდება პრობლემა, ნებისმიერი ნივთიერებების რანო სიძლიერეს არ აქვს მნიშვნელობა. თუ მივრთმევთ ღამე, კალორიულ საკვებს, ცომეულს, ტკბილეულს, ბუნებრივია რომ ეს წონაზე აისახება. ეს ნათქვამით უკაცრავად ბოდიში გაწყვეტინა. ესეთ ნათქვამიც არის, რომ ყველაფერი თეთრს უნდა შეეშვა 30 წლის შემდეგ. ხო არის ესეთი თვალსაჩინო, რომ იმიტომ რომ აი შაქარი ვთქვათ, ასრულებთ ამას. ხო. კი, ვიცით, მაგრამ მე არ ვთვლი რომ ეს კატეგორიული უნდა იყოს, იმიტომ რომ გონებრივი დასვენებისთვისაც საჭიროა გემრიელი საჭმელი, ხო? იმიტომ რომ სტრესია ძალიან ამ ყველაფრის აკრძალვა და ამიტომ 10 დღეში ერთხელ თუ შაბათ კვირას და ასე შემდეგ აძლევ თავისუფლებას, რომ ცოტა ნათია შეეთამაში. 10 დღე ჩემთვის ცოტა დიდი პერიოდია, თუმცა ყოველდღიურად ვცდილობ რომ ვიკვებ ჯანსაღად. ამას არ მხოლოდ წონის შენარჩუნებისთვის ვაკეთებ, არამედ პირველ რიგში ჯანმრთელობისთვის, იმიტომ რომ ჩემთვის სიგამხდრე არ ასოცირდება მხოლოდ სილამაზესთან, ასოცირდება ჯანმრთელობასთან, ენერგიასთან, რომელიც ყოველდღიურად საქმიანობაში, დედობაში და ასე შემდეგ ყოველთვის გვჭირდება. სილამაზის თემა ისეთი რაღაცა თემა არის უცნაური. მანახეთ ის ადამიანი, ვინც შექმნა სტანდარტის სილამაზეს. საერთოდ არ მწამს არანაირი სტანდარტის და არ მჯერა რომ რაღაცა წონა არის იდეალური, ან გარკვეული ფორმა. ყოველთვის არის როგორი ადამიანი ხარ, როგორი საინტერესო ხარ, როგორი ძლიერი ხარ, როგორი გონიერი ხარ, მაგრამ ჩვენ საუბრობთ არა მარტო წონის დაკლებაზე, მაგრამ ძალიან ბევრს უნდა რომ დაიკლოს წონაში. ჩვენ მე მინდა მაყურებელმა რომ გაიგოს, რომ ჯანსაღი კვება არის ძალიან მნიშვნელოვანი. თეთრი შაქარი ჩვენ როცა ვიღებთ დიდი რაოდენობით, ეს ანგრევს ჩვენ ორგანიზმს. და არა მხოლოდ წონას და ბუნებრივია ამას თან უნდა ახდეს ვარჯიში, რომ ზოგადად ადამიანი უნდა გამოიყურებდეს ჯანმრთელად. ეს როგორც ვიზუალურად, ისე შინაგანად და შესაბამისად ეს განაპირობებს მის კეთილდღეობას ყოველდღიურობაშიც და საქმეშიც და ყველაფერში. კიდევ მინდა გკითხოთ, რას ფიქრობთ თქვენ აი ექსპრეს დიეტებზე, რომელიც არის ცნობილი, 3 დღე ვჭამთ მხოლოდ კიტრს ან სტაფილოს. აი მოყევით. ხსენებინა, ეხლა რადგან ჯანსაღკვებაზე ვსაუბრობთ, სიგამხდრე არ ნიშნავს ჯანმრთელობას, ხო, იმიტომ რომ დღესდღეობით ძალიან ბევრს უფრო სიგამხდრე უნდა, ვიდრე ჯანსაღი ცხოვრება და ეს არის მიდგომა ძალიან არასწორი, იმიტომ რომ როდესაც ისეთ სტრესში აგდებ, ეხლა ყველას გქონია ეს, ხო, როდესაც ძალიან ბევრ კილოგრამს იკლებ, მე უკვე ფობიაში გადაგდის ზედმეტი 100 გრამის მომატებაც კი. და გეშინია ყველაფრის ჭამის და მე ხდება ის რომ საერთოდ არაფერს აღარ ჭამ. და გქონია ეგ პერიოდი და გქონია ეს გულის წასვლები, ეს რაღაცა ანომალიური. ძირითადად ეს ხდება თინეიჯერობის ასაკში, როდესაც უბრალოდ მხოლოდ გარეგნულ კუთხეს. მე მგონი რაღაც გარემოცვა კი რა თქმა და თან ყველაზე ცუდი ის არის, რომ იმდენად ეჩვევი არაფრის ჭამას, ესე დავარქვათ, რომ შემდეგ ის ნორმალური საკვები, რომელიც უნდა მიიღო, ისიც კი ბევრად უფრო მეტად აისახება ჩვენს სტანზე, იმიტომ რომ ორგანიზმი არის სტრესში და ფაქტობრივად ჩასაფრებულია, რომ მიიღოს რა კალორია, როგორც კი. კი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს დაკლების პროცესი უფრო გრძელვადიანი, დაუშვათ 2 თვე, 3 თვე, მაგრამ ინარჩუნებ შემდეგ ამ წონას. და როდესაც 3 დღიან დიეტას ვაკეთებ, ნუ ყველაფერი გამოვლილი მაქვს მე თვითონ ჩემ თავზე, მაწონი, ყავა და თაფლი. თაფლსაც არ მე ვერიდები რაღაცის გაჟღერებასაც კი, იმიტომ რომ არ მინდა ბავშვებო 3 კილო დაკლებული
რა კარგია, წახვედი დაბადების დღეზე და მეორე დღეს უკან იმ 3 კილოს სიმატებ და კიდე ამატებ. ეს მარტო ჯანმრთელობასაც ხო არ აზიანებს, ეს აზიანებს ფსიქიკას და ნერვებს. ეს რომელიც ვერ სწორდება მე, ანუ შენ შეიძლება გამოჯანსაღდე, მაგრამ ფსიქიკაში ეს კვალს ტოვებს ძალიან დიდს და სტრესავს ორგანიზმს. ჯერ მარტო ის სტრესია რომ არ მოგწონ შენი თავი როგორ გამოიყურები და მე უკვე ნებისყოფის გამომუშავება, აი ამაზე მოგვიყევით, როგორ უმკლავდებოდით იმ სტრესებს. სიმართლე გითხრათ, მიუხედავად რომ ძალიან სტრესული პერიოდი იყო, იმიტომ რომ უცბად გავიღვიძე და არაფერი აღარ უნდა ვჭამო. აი ესეთი მომენტი იყო, რომ არ მქონია არასდროს შეზღუდვა და უცბად უნდა შევზღუდო, თუმცა მან მოზარდი, ხო? მაგრამ მე მაინც მინდა ვთქვა, რომ ეს გამოცდილება რო არა, ხო? მე დღეს ესეთი ორგანიზებული ამ კუთხით ვერ ვიქნებოდი და მე ამისი რაღაც მხრივ მადლიერიც ვარ, იმიტომ რომ ამან მე მასწავლა რომ საკვები არ არის მარტო სიამოვნება. საკვები არის იმისთვის რომ ორგანიზმმა ჯამრთელად და სწორად იარსებოს და იმუშაოს, ხო? და მე ამასთან დაერთო აუცილებელი ვარჯიში, რომელსაც ესე იგი შერჩევა უნდა. ესე არ არის, რომ შენ ყველა ვარჯიში მოგერგოს, ხო? როგორც ყველა კვება. ამიტომ აუცილებელია რაღაცა დრო დაუთმო ამასაც. მე ხლა წლები დამჭირდა, რომ იოგამდე მივსულიყავი, ვთქვათ, რომ გამერკვია, რომ აი იოგაა თურმე ჩემთვის მისაღები და არა რაღაცა weightlifting-ს რო ეძახიან ძიმე წონის. ნათია, შენ აი იგივე კითხვა მაქვს შენთან. ნუ ვარჯიში ჩემი ცხოვრების წესია ფაქტიურად არ მახსენდება თითქმის დიდი პერიოდი, როდესაც ვარჯიშთან ყოფილიყავი დაკავებული, ასევე ბავშვობიდან ძალიან სპორტული ვარ. შევხვედრილ სპორტ დარბაზში ძალიან ხშირად. აუცილებელი კომპონენტია ზოგადად იმისთვის, რომ არა მხოლოდ იმისთვის, რომ კარგად გამოვიყურებოდეთ, იგივე ენერგიის წყაროა, ჯანმრთელი ცხოვრების წესის ერთ-ერთი ძირითადი შემადგენელია და გეთანხმებით, რომ აუცილებელია მოვერგოთ ვარჯიშს, თუმცა მრავალფეროვნებაც სასურველია, იმიტომ რომ დარბაზები დამღლელია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი სტანდარტის დარბაზები გვაქვს, დამღლელია ერთ და იგივე ვარჯიშები და მთავარი არის, რომ ძალიან დიდი დრო არ უნდა დავუთმოთ. შეიძლება რომ კვირაში 3-4 ჯერ დავკავდეთ, აი ბოლოს გამოვიმუშავე, რომ 1 საათი არის ის დრო, რასაც მე სპორტ დარბაზში ვატარებ. და ზუსტად ვიცი, გრისთვის ვარ მისული, ვთქვათ, რა სავარჯიშოები უნდა შევასრულო და არის რომ შემდგომ ვესწრები ისე ჯგუფურ ვარჯიშებს, რომ სადაც უფრო მეტი დინამიკა, უფრო მეტი ასე ვთქვათ, დრაივია, ენერგია, და ცეკვა. და დიახ, სტეპი, ცეკვა, იოგა, ბოდი ბალანსი, ბოდი პამპი. დღეს გვაქვს ვართ უკვე გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან ბევრ სხვადასხვა ვარჯიშს ვეზიაროთ და ნამდვილად თუ ჩვენ ბავშვობაში ამის საშუალება ნამდვილად ამ კუთხით, იმიტომ რომ არჩევანი რეალურად უნდა მივიდგეთ კომპლექსურად, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ორგანიზმისთვის, ეს ხდება ფსიქიკისთვისაც და სულ ეს არ არის უბრალოდ წონა. ძალიან დიდი მადლობა. იცით, აი ძალიან კარგი ის მომენტი. მე აღარ დაველოდები ორშაბათს და ხვალიდან დავიწყებ სწორყვებას და ხვალიდან მართლა არა, ორშაბათს ველოდები. ძალიან მნიშვნელოვანია, ყველას გონია რომ წონა არ არის წონაზე, ესე მნიშვნელოვანია რომ ჯანსაღი კვება, ჯანსაღი ფსიქიკა და ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. შევახსენებ მაყურებელს რომ ბაია კვიციანი ყავდა და ნათია ცხადაია სტუმრად.